პროკურატურა ბრალს არ წაუყენებდა ნიკა გვარამიას, რომ მათ არ ქონდათ მყარი მტკიცებულებები. როგორც ჩანს, მათ მყარი მტკიცებულებები აქვთ, ბრალი წაყენებულია, მაგრამ ჩვენ დავიცვათ უდანაშაულობის პრეზუმცია, დავულოთ სასამართლო გადაწყვეტილებას, რამეთუ ბოლო გადაწყვეტილებას ღებულობს სასამართლო. ჩვენ უნდა მივეჩიოთ იმას, რომ ვცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში და მიუხედავად გვარიშვილობისა, მიუხედავად თანამდებობისა, პოლიტიკური მწამსისა თუ პროფესიისა, თუ კი ადგილი აქვს დანაშაულის ჩადენას, კანონის დარღვევას, რა თქმა უნდა, უნდა იყოს საპასუხო რეაქცია.